ეს პარლამენტი აღირჩიეს ხალხმა იმ მედიის და რომ ჩვენს გაგერჩენა აღირჩიეს არჩევნების წინ მოდიოდა ყველაფერს გვერდებოდა შეძრე თუ არ ამ გამოქვაბულში ხალხისაც საერთოდ აღარ ხედებია მეტოებული ამდენი ხალხი ამდენი მუშოვარი ხალხი მაიკო მე დავწერ რომ ესი უმავლის რომ გამოვხიზეს ეს პარლამენტარები რომელიც ხალხ მეერჩია ხალხის იმედი არიან და არაფერს არ აკეთებენ ხალხ გაჭირო ხალხ გაჭირო ხალხ ის და რა იმ მილიონერი დაიჭირე წაფ იმაის მილიონერი ჩება ეს არის ამდენი სამუშაო გაჭირდა ლაფათაზე მას მომუშავე ერთს არავის უკეთია რომ შენებლობა რო გაჭერდა ეს ხალხ რაშვებია რაშჭამე რასვამი 130 კაცი დეთოეს მარკვა ჩემი ქართინდა ისე ყველა ქართნებიდან შენმოლვებიდან სადარი ნახახი რაჭა ცოლი ყავს შვილი ყავს და შვილიშვილები ყავს და არაფერი ყურადღება არ არის მოცნებაში ვიყავი და არაფერი ყურადღება დატოებული ვარ ინფორციალი ვიღავ პარლამენტში ვარ დატოებული კიდევ უსუფაშვი სახე ეგე საფუთი მაგები რომ დატოებული მაგ გადის უკვე ერთი არაფერი ყურადღება არ არის იყო ვაის გევეყარ იყო იმთავრობა ვაი და მე და უი და ვაი ჯობია თუ უი ჯობია პარლამენტარი ხარდა შეფარდა